გავყავი ფეხები პატარა ქუჩაში მათ ვისაც არ ისმის პასუხობლექსებით 64-ის დარბებს ვურტყავ ჩაქუჩივით მე ვარ დივარ ამ თბილი ქალაქის როცა ეს პროსპექტი სანაგვე მარია კანონი ჩაცმული კაპიკად არ აღირს გახსენი კარები ძვირფასო მარიამ ეს თავსხმა დაიწყო როცა მე ავემთე და ვეღარ ჩამაქრობს რაც უნდა უხშიროს გამორთე თეთერი მე უნდა გავერთო გუგუნით ავავსებს სიყვა და სიხშირეს კანონი არ აქვს ჩემ ჩაცმას წესებით შევწყვიტე ქუჩაში ცეკვა და ჩურჩული მათ ვისაც არ ესმის პასუხობლექსებით ოქროს სალაროზე ვურთხავ ჩიკუჩივით.